მოლაპარაკებები ჩირეგანის სასახლეში საათზე მეტხანს გაგრძელდა. უკრაინის 14-კაციან დელეგაციას თავდაცვის მინისტრი რუსტემ უმეროვი ხელმძღვანელობდა. რუსეთი მოლაპარაკებების მეორე რაუნდზე 12 კაცით იყო წარმოდგენილი. ვლადიმერ პუტინის თანაშემწის ვლადიმერ მედინსკის ხელმძღვანელობით. უკრაინამ რამდენიმე დღის წინ გადასცა დოკუმენტი რუსეთს ცეცხლის შეწყვეტის პირობებით და მათგან ეგრეთ წოდებული მემორანდუმის ტექსტი დღეს მიიღო. კიევში მას ერთკვირიან ვადაში შეისწავლიან და მოსკოვისთვის პასუხს მოამზადებენ. დღევანდელ მოლაპარაკებებზე სერიოზული გარღვევა არ მომხდარა. მხარეები შეთანხმდნენ ტყვეების გაცვლაზე, უკრაინამ რუსეთს გატაცებული ბავშვების სიაც წარუდგინა. რამდენიმე დღის წინ ჩვენ წარვუდგინეთ დოკუმენტი რუსულ მხარეს. დღეს ჩვენს დელეგაციას გადასცეს საკუთარი დოკუმენტი. დაგვჭირდება ერთი კვირა და განვიხილავთ და შემდგომ მოვახდენთ კოორდინირებას მომდევნო ნაბიჯებზე. მეორე საკითხი იყო ტყვეების გათავისუფლება და გატაცებული ბავშვების დაბრუნება. ასევე შევთანხმდით 6,000 ჯარისკაცის ცხედრის გაცვლაზე. ჩვენთვის პრიორიტეტულია ბავშვების დაბრუნება. ჩვენ მივაწოდეთ სია. ყველასათვის ნათელია რა პირველი ნაბიჯების გადადგმა საჭირო ამ ომის დასასრულებლად. ცეცხლის შეწყვეტა, ჰუმანიტარული ქმედებები და ლიდერთა შეხვედრის მომზადება. თუ რუსეთი სერიოზულადაა განწყობილი ომის დასრულების მიმართ, ის ამ საკითხებზე ნაბიჯებს გადადგამს. თუ არა, უნდა მოყვეს საერთაშორისო სანქციები. გადავეცით ჩვენი მემორანდუმი, რომელიც ორი ნაწილისგან შედგება. როგორ მივაღწიოთ გრძელვადიან მშვიდობას და რა ნაბიჯების გადადგმაა საჭირო, რომ შესაძლებელი გავხადოთ სრულყოფილი ცეცხლის შეწყვეტა. მემორანდუმი დეტალურია. უკრაინელები შეისწავლიან და გვიპასუხებენ. ცალმხრივად გადავცემთ უკრაინას 6,000 გარდაცვლილი ჯარისკაცის ხედარს. შევთანხმდით ტყვეების მასშტაბურ გაცვლაზე. რიცხვის ზედაზღვარი 1000-ზე ნაკლები არ იქნება. შესაძლებელია უფრო მეტიც იყოს. შეიქმნება კომისია მძიმე დაჭრილი ჯარისკაცების სიების შესადგენად. რაც შეეხება ბავშვებს, ისინი არავის არ გაუტაცია. ისინი ჩვენმა ჯარისკაცებმა საკუთარი სიცოცხლის ფასად გადაარჩინეს საბრძოლო მოქმედებების ზონიდან. ვეძებთ მათ მშობლებს და თუ გამოჩნდებიან, დავუბრუნებთ. მოლაპარაკებების დაწყებამდე უკრაინის წარმომადგენლები ევროპელ კოლეგებს შეხვდნენ და რუსებთან შეხვედრის დღის წესრიგი გააცნეს. მოგვიანებით რუსტემ უმეროვმა პირისპირ მოლაპარაკება გამართა თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან. ჰაკან ფიდანი რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებებს თურქეთის დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელთან და გენშტაბის უფროსთან ერთად დაესწრო. ანკარა მზადაა რუსეთისა და უკრაინის პრეზიდენტების შეხვედრასაც უმასპინძლოს დონალდ ტრამპის მონაწილეობით. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის განცხადებით, მას სურს სტამბოლი მშვიდობის ცენტრად იმედი გვაქვს განვიხილავთ ლიდერთა შეხვედრის მომზადების საკითხსაც. ნაყოფიერი შეხვედრების ჩატარებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ორივე მხარისთვის და პოზიციების წინა პლანზე წამოწევით შევამცირებთ უთანხმოებას და გზას გავუკაფავთ მშვიდობას. ამერიკული გამოცემა აქსიოსი უკრაინელ მაღალჩინოსნებზე დაყრდნობით წერს, რომ რუსეთის პოზიცია არ შეცვლილა და მის მიერ მომზადებულ დოკუმენტში შეტანილია მოთხოვნა, რომ უკრაინამ ოკუპირებული დონეცკის, ლუგანსკის, ზაპოროჟიასა და ხერსონის ოლქებიდან საკუთარი ჯარი უნდა გაიყვანოს. უკრაინის მიერ წარდგენილი დოკუმენტი კი გულისხმობს 2014 წლამდე ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარებას, საერთაშორისო გაერთიანების მიერ აგრესიის არ განმეორებას და ნეიტრალიტეტზე უარის თქმის და ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების უფლებას. რუსეთის მოთხოვნას შეწყდეს ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით, დღეს ალიანსის გენერალურმა მდივანმა უპასუხა. როდესაც საქმე უკრაინას ეხება, ვაშინგტონში 32-ვე მოკავშირის მხრიდან იყო მკაფიო ვალდებულება, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანების გზა შეუქცევადია. მას არ აქვს ბოლო ვადა და არც ის აღქმა, რომ ეს არის სამშვიდობო მოგვარების ნაწილი. თუმცა ეს არის მკაფიო გრძელვადიანი ვალდებულება ნატოს 32-ვე წევრის მხრიდან. ვაშენებთ ამ ხიდს ვიზბადენში სამეთაურის მუშაობით, პოლონეთში ტექნიკური ცენტრით და რა თქმა უნდა, ყველა სხვა სახის მიმდინარე თანამშრომლობით ნატოს ქვეყნებსა და უკრაინას შორის. ნატოს გენერალური მდივანი ვილნიუსში ბუქარესტის ცხრიანი სამიტს ესწრებოდა. შეხვედრაზე მიწვეული იყო ვოლოდიმირ ზელენსკიც. უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ თუ რუსეთი სტამბოლის შეხვედრებს უშედეგო მოლაპარაკებებად აქცევს, ზეწოლა ევროპისა და შეერთებული შტატების მხრიდან სანქციებით უნდა გაძლიერდეს. მადლობას გიხდით საერთო მოსაზრებისთვის. თუ რა არის საჭირო იმისათვის, რომ დიპლომატია წარმატებული იყოს, დღეს სიტუაციას მკაფიოდ ხედავთ. თუ რუსეთი სტამბოლის მოლაპარაკებებს აქცევს, ცარიელ მოლაპარაკებებად უნდა იყოს ახალი დონის ზეწოლა სანქციებით და არა მხოლოდ ევროპის მხრიდან. სანქციები უნდა იყოს დიდი შვიდეულის დონეზე შეერთებული შტატების ჩათვლით. სანქციები რუსეთის წინააღმდეგ საჭიროა. ზეწოლის გარეშე რუსეთი გააგრძელებს თამაშს ყველასთან. მოახლოებულ ნატოს სამიტს შეუძლია ევროპის უსაფრთხოება გააძლიეროს, მაგრამ თუ არასწორ სიგნალს გააგზავნის, ის მხოლოდ სტიმული იქნება ვლადიმერ პუტინისთვის.
უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ კიევი მზადა მშვიდობისთვის საჭირო ნაბიჯები გადადგას და მიიჩნევს, რომ ომში განცდილი დანაკარგები რუსეთს დიპლომატიისკენ უბიძგებს. სწორედ ეს იყო უკრაინელების ოპერაციის ობობის ქსელის ერთ-ერთი მიზანიც. საკვანძო ავიაბაზებზე დრონების შეტევით უკრაინელებმა რუსებს სტრატეგიული ავიაციის 34% გაუნადგურეს.